ჩემი რაღაცა ესეთი ნახაზებით გაკეთებულია, რომელიც ზოგჯერ იჭედება, მაგრამ ნუ მთავარია ესე ვთქვათ იდეა, რომ აი გერმეტული იყოს, ხო არ გადიოდეს, სითბო არ გადიოდეს და ესე რაღაც ორანჟერეა ოთახი. გამოვიდა. აქეთ მეორე ის არის, რა ქვია. იქით რაღაცა საპირწონე სიმძიმეები აქვს, რომელიც ეხმარება დახსნაში. ერთი მომენტი იყო, რომ ჩემ მეგობარს ჰქონდა დაბადების დღე რა და უნდა მისულიყავე, მაგრამ არაფერი არ მქონდა, ესე იგი ფული საერთოდ არ მქონდა, რომ ამის აჩუქარი მეყიდა და მეთქი რა ვქნა, რა ვქნა, მოდი რაღაცას დავხატავ, თქო რა, უცებ რაღაც დავხატე. ესეთი გაღიმებული ძროხა რა. ძალიან სასაცილო, არაფერი, ნუ აი რაღაცა სიმბოლურად მეთქი ნაკე და სო ვაჩუქე ჩემ მეგობარს, ვა რა кай არისო, ესე მოკვდა სიცილით რა, ეს რაღაც რა საყვარელი არის, რა кай არისო და გაეცინა მე, ვიღაცას აჩვენა, იმასაც გაეცინა, რომ რაღაცა სიხარულის ის შემოვიდა ემოცია და მივხვდი, რომ ეს რაღაცა მეთოდია იმისთვის, რომ ჩემთვის რომ რაღაც кай ხასიათზე დავდგე ამ რაღაც საშინელ პერიოდში და ვიღაცასაც შემიძლია ვაჩუქო, თუნდაც ის წამიერი რაღაცა სიხარული და ღიმი. ვილაპარაკეთ რომ კეტავთ კლუბებს, იმიტომ რომ ნუ რაღაცა გავრცელების საშიშროება. ნუ ფიქრობთ რომ ეხა არ ვიცი, ეხა არ არის ეს რაღაცა დიდი ხნის ამბავი და ცოტა ხარში გავიხსნებით ასე ვთქვათ, მაგრამ საკმაოდ დიდი ხანი გაგძელდა ეს ამბავი. სუ მინდოდა რომ აი ხა დავიწყებ, ეხა დავიწყებ, ხვალ დავიწყებ ამ ხატოს, ზეგ დავიწყებ, გამოფენას გავაკეთო, ნუ არა არ გამოდიოდა რაღაცა მენეჯმენტში და ამ იმაში ვიყავ ჩართული. და ეხა ამ პანდემიის დროს გადავწყვიტე, რომ მოდი რა ეხა ისეთი кай დრო არის, რომ მოდი ახლა დავიწყებ თავიდან ამ ხატვას. გადმოცხორდი აქ. აინც არიელია და მოდი გადმოვალ ეხა აქ ვიცხოვრებ, თან დავხატავ, თან ავი მუსიკა მაქაგები მოგის. მაგიდა გვაქვს, მე ხოლმე ზოგჯერ თამაშობთ ხოლმე ცოტას. სხვანაირად საინტერესო გახდა ეს ადგილი კიდე. იდეაში თავიდანვე ჩადებული იყო ამ ადგილისთვის ის, რომ გალერეა უნდა ყოფილიყო აქტიური, აი სხვადასხვა მხატვრები, გამოფენები. ისე ფხილამურებს რეალებდი ბავშვობიდან რაღაცა და რაღაცა შეჯიბრი ტარდებოდა ფხილამურებში. და ესეთი მომენტი იყო, რომ გავედი მესამე ადგილზე რა. ეს მოვიგე მოკლედ ეს ბილეთები რა ლონდონში. როცა ნუ აი თბილისში როგორი ის არის, ისე რაღაცა ყიერ დაფრინავს, ნუ არა ცოტა ცოტა მერე იყო, მაგრამ ნუ რაღაცა ძალიან რთული დრო იყო. რაღაცა ფული ვიშოვე და პლუს ვფიქრობ, რომ ეხლა რამოდენიმე დღე ეს ფული მეყოფა, მაგრამ მე რა ვქნა მეთქი რა. რაღაცა ცოტა დიდი ხანი დავრჩები თქო ეხლა ლონდონია ბოლო-ბოლო. და დავხატე ესეთი ნახატები და იმ მიზნით, რომ თქვათ გავცვალო რაღაცა, არ ვიცი, რომ თუ მომშივდა ავიღებ გავსვლი რაღაც ბურგერში ან ამი პიცაში ან რაღაც, აი რაღაც ცოტა ცოტნაური მისით ესე დავხატე ბევრი ეს კეთილი ცხოველები. ჩავიდე ჩემოდანში და წავედი რა და მოკლედ ისე მოხდა, რომ რაღაცა მოხდი ამ გამოფენაზე ამ ჩემი რაღაცა ბურგერში გასაცვლელი ნახატებით რა პიცის ნაჭერში თუ რაღაცა. ეე, რაღაც გაიყიდა იქ, მე შემიკვეთეს და რაღაც ცოტა შოკში ვიყავ, ხო ეს რაღაცა ხუმრობით დაწყებული ამბავი რაღაცა გადაიქცა მე რაღაცა ჩემ თავარ რაღაცა მამოძრავებელ მიმართულებას. აი, მოკლედ ეს არის კაფე გალერეის ესეთი კაფე გალერეის დარბაზი თავარი, რომელიც და გახდა მე ეს კლუბი, რომელიც გახდა. ეს არის ჩვენი გამაქცეული კორონა, რომელიც აი ეს დავხატე. ეს არის ღამურა, რომელზეც იძახიან, რა ეს რაღაცა. ესე ქვია უჰანის ღამურა. ეს არის ქალბატონი მარინა ეზუბაია, უნებართოთ დავხატე, მაგრამ იმდენად ყოველდღე უყურებდი ყოველივას ის გამოსვლას, რომ რაღაცა ესეთი კერპი ეს გამოსახულება იქნება ალბათ, ეხა ისტორიას დარჩება და ეს ის მომენტი დავხატე, როცა იტყვის, რომ არც ერთი ახალი ინფიცირებული არ არის და ყველა გამოჯანმრთელდა და არც ერთი დაავადებული კორონავირუსით. მანამდე სანამ საერთოდ ლონდონში წავიდოდი და სანამ ხატვას დავიწყებდი,
ამ შენობაში რაღაცა ორი თვე ხატე რა და აი ლონდონში რო წავედი და იქ რაღაც ბურგერში გასასვლელი ნახატები მოკლედ აქ დავხატე რა სანამ მე აქ გავაკეთებდი კლუბს საერთოდ 10 წლით თუ 11 წლით ადრე რა და რაღაცა სიმბოლური იყო რომ იქ დახატული აქ დახატული მანახატებმა მომიყვანა ისევ აქ და ხა კიდე ესე ვაგწელებ აქ რაღაც მოღვაწეობას ხატვას და ვიძახდი აკაურობაზე რომ მეთქი უკვე რაღაცა ცოტა კულტურული მემკვიდრეობა არის მეთქი და რაღაცა მართლა რაღაც ამ ბავშვი ხარ რომ გადავხედოთ სხვა კუთხით ესეთი ისტორიული კლუბია უკვე ძველი და რაღაცა ესეთი საინტერესოა